ქრისტე აღსდგა. სახელით მამისაით და ძისაით და წმინდის სულისაით. ერთი კვირა გავიდა იმ წინვალე დღიდან თუ ღამიდან, როდესაც ჩვენ ერთმანეთს აღდგომას ულოცავდით. Am dros tweet im adamianebsats ki romlebsats eklesiuri tskhovrebis gamostileba ara akt. Didi sikharuli akt kholme. Aghdgomis dghe aris aghdgomis ghame. Romelis sinamdleshi dghea. Da perikit ara tu garet mnela ek ertia kazarshits ki sinatles arvantebt. Tsdilobt rom gare samqaro minimumamde daviqanot chveni gare momtsvelis samqaro iqos maksimalurat chezguduli ise rom chven mogvetses sashuoleba ro upro meta sigmeshi chavidet sakutar tavshi chavidet da amitom shukebsats ar vantebt kholme tazarshi imitom rom is sinatle romeli chon vezebot is ჩვენ შიგნით უფრო ასაძიებელი ვიდრე გარეთ ხილულ სინათლეში. Და ამ დროს თვით არა ეკლესიური ადამიანებიც მოდიან და მათაც უხარიათ. მთელი 48 დღის განმავლობაში ჩვენი ცდელობა რომ რაღაცნაირად ქრისტეს ერთგულებით გვეცხოვრა. ჩვენი ცდელობა რომ უფალთან ერთობა გქონოდა და უფალი გვეპოვა. Olaferi amert certilshi iqris tavs robelits maradisobastan gvakavshirebs er certilshi romasats aghdgomis ghame kvia magram gadis dro dadga meore dghe tumsa meore dghesats chven tsirva khonda mesame dghe mashinats tsirva khonda meotkhe mekhute da meekse dghes vegar shevzelit obyekturi tu subyekturi mizezebis gamo გადის დღე და ყველაფერი ჩვეულ რითმს უბრუნდება. Და ამ დროს როცა ჩვენ აქ ღამეს ვიდექით და გამოთიშული ვიყავით თითქოს ამ სამყარო და როცა რო თქვა ეძინა თქო ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ გაბრძოლებული იყო კორპუსებში სინათლე. ალბათ ხალხს არ ეძინა. ზოგი ქეიფობდა. ზოგი ალბათ კომფორტულად ტელევიზორთან ნიშნა და ღვთის სახურებას იქ ადევნებდა თვალს ისიც იმიტომ რომ სინდისი დაემშვიდებინა რომ ახლა მართალია ვერ ჩავედი ახლა საჩემილია მაგრამ აი აქ ვუყურებ ზოგი ობიექტური მიზეზით ვერ ახერხებდა მოსვლას მაგრამ ერთი რამე უდავოა რომ როგორც კი ეს ყველაფერი დასრულდა ჩვენი ცხოვრება ჩვეულ რითმს უბრუნდება რა რითმია ეს რა ჩვეული რითმია ეს ეს ის რითმია, რომელსაც ეს ცხოვრება გვთავაზობს. ეს ის კანონებია, რომელსაც ამასოფლის სული გვთავაზობს. ჩვენ აქ იმ ღამეს მაშინ როცა სამყაროს ან ეძინა, ან თუ არ ეძინა, კიდევ უარესი და იმით არ ეძინა და არ მოდიოდა და ამიტომ უარესი. ჩვენ მართლა სიხარულით, გულწრფელი სიხარულით ამოვიძახებდით ხოლმე. რომ ჭეშმარიტად აღსდგაო მღვდელმსახურის მოწოდებაზე. ქრისტე აღსდგა, როცა ის გვეუბნებოდა. ეს სიხარული მართლა სულიერი სიხარულია, ხა იმ დროს როცა შენი ფიზიოლოგია ძილს გთხოვს და შენ კიდე ესე სულიერად აღტკინებული ჭეშმარიტად აღსდგას. ამოიძახებ. რა თქმა უნდა სულიერი სიხარულია და არა ამქვეყნიურია და არა მიწიერი. მაგრამ აი გადის დრო და ჩვენ რაღაც გაუბედავად ცხოვრობთ ქრისტიანული თვალსაზრისით. ის რასაც ჩვენ ვამბობდით, რასაც ჩვენ ამოვიძახებდით აღდგომა ღამეს, ის ხარცა დაწასულა, ის რეალობა, რომელსაც აღდგომა ქვია. მაგრამ ჩვენი ცხოვრება იცვლება, ჩვენი ცხოვრება არ არის ისეთი სიხარულით აღსავსე და აღტკინებული, როგორიც აღდგომა ღამეს იყო.
მახსოვს როდესაც ხელდასხმა მოხდა ჩემი და მღვდელი გავხდი ეს იყო შობის მარხვა საერთოდ ეს საერთოდ დიდებული რამეა ღვთლად ხელდასხმა არის ისეთი რამ კარგია რომ კიდევ განვიცადო მაგრამ სად არის ხო ეს საოცრება არის Ara o emoțiuri თვალსაზრისით, იმიტომ რომ emoțiurat, მე მახსოვს ჩემი დიაკონად ხელდასხმა. Ეს emoțiurat, ისეთი ძლიერი იყო, რომ საერთოდ სად ვიყავი არ მახსოვდა. Სამყარო რაღაც სხვანაირად ჩანდა და ეს იყო საოცრება, მაგრამ აი მღვდლად ხელდასხმა emoțiuri თვალსაზრისით ნაკლები იყო. Იმიტომ რომ უკვე მიჩეული ვიყავი, სამი თვე სასლიოროპირი ვიყავი, სამი თვის მერე მოხდა ჩემი ხელდასხმა მღვდლად. Მაგრამ იყო რაღაც სხვა რაღაცა. Თვისობრივად, არსობრივად, ფიზიკურად განცდადი იყო ჩემთვის. Და ერთადერთი რასაც მე შემიძლია დავუკავშირო, აღდგომის სიხარულია, როცა არამიწიერად, არამიწიერ სიხარულს არამიწიერად განიცდი. Და გძნობ, რომ შენ ცხოვრებაში რაღაც ისეთი რამე იწყება, რომელიც მანამდე არასოდეს არ ყოფილა და ფაქტობრივად მთელი ცხოვრება მხოლოდ იმიტომ გიცხოვრია და მე მაშინ 38 წლის ვიყავი, რომ აი ამ დღემდე მოსულიყავ. დანარჩენს ყველაფერს ფასი იმდენად ჰქონდა ცოდვასაც, რომელსაც უამრავ ჩავდიოდი და სიკეთე პრაქტიკულად არ მქონდა, მხოლოდ იმდენად ჰქონდა ამ ყველაფერს მნიშვნელობა, რომ აქამდე მოვსულიყავ. Ალბათ ამას თუ შევადრი, იმ სიხარულსაც აღდგომისას გძნობთ ხოლმე ჩვენ. წარმოიდგინეთ ჩვენ რომ ესე გავაგრძელოთ ცხოვრება, როგორი განცდაც ჰქონდა აღდგომა ღამეს. Ai რასაოცრება იქნება მთელი ჩვენი ცხოვრება, ისე ესე უნდა იყოს. მთელი ჩვენი ცხოვრება აღდგომის სიხარულში ცხოვრება უნდა იყოს, იმიტომ რომ ჩვენ კვდათით აღმდგარ მაცხოვარს ჩვენ სულში და გულში ვატარებთ. ხო, ყველა ხوار ესალმებოდნენ დიდი მამები წმინდა მამები იგივე წმინდა სერაფიმე საროველი. ყველ უბრალოდ ხომ არ ესალმებოდნენ ერთმანეთს ქრისტე აღსდგაო. Არამედ იმიტომ რომ Ara formalurat, formalurat SSC arts xdeba. Formalurat chven Kristi aghzgas aghdgati vesalmebit 40 dghe. Misi shinagani mdgomareoba iqo eset. Svatashoris ai mraval adamias, gasakutrebulat es chans im adamianebze, im tsmindanebze, romlebi tsmindaneba cheratskhilni arts arian, magram ai sul ekhla khan chkhorobden, an mati suratebi vitsit, an tu tlat tanamedroveni arian, mati video chanatserebi gvinakhavs. Მე ბერზე შემილია თქვა არ ვინც მინახავს ამგვარი რომ მასში იგზნობა აღდგომის სიხარული მის სიტყვაში მის ბავშვურ თვალებში ამავე დროს ცეცხლში რომელიც ამ ბავშვურ თვალებში კიაფობს სიწმინდეში სისპეტაკეში იმ სინათლეში რომელიც სიბერისაგან დანაოჭებულ სახიდან გამოსჭვივის იმ სინათლეში იმ სილამაზეში მაგრამ ჩვენ დღეს რაღაც ვერავართ ისე და კარკული შეიძლება ითქვას გაუბედავათაც ვაგრძელებთ ქრისტიანულ ცხოვრებას, იმიტომ რომ აი ქრისტე აღდგა და ჭეშმარიტად აღდგა, ანუ ჩემში გამარჯვებულია სიცოცხლე და მე უკვდავი ვარ ქრისტესთან ერთად და მე კი აღარ ცოცხლობ, არამედ ჩემში ცოცხლობს თავად ქრისტე, ეს მინავლებულია, თუ მკვდარი არ არის. Ამიტომაც მთელი ჩვენი ცხოვრება უკვე ამის შემდეგ ხომ მთელი ერთი აი რა არის ერთი გაუბედაობის დათმობების შიშების კომპრომისების უსუსურობის გამოვლინებებია ამასოფლის სულის წინაშე არც მეტი არც ნაკლები ამასოფლის წინაშე აი ეს გაუბედაობა უსუსურება და კომპრომისები და დათმობები ამასოფლის სულის წინაშე რომლის თავად ამ სოფლის სული ვინც მოგცა და შექმნა რომლის თავადი თავად სატანა როგორც წმინდა წერილი გვასწავლის და მის წინაშე კიდე ჩვენ ისე ვძრწით და ვკანკალებთ ისე გვეშინია ისე ცხვენია ჩვენი ქრისტიანობისა ისე გაუბედავნი ვართ რომ თითქოს ქრისტეს მასზე ანუ სატანაზე და ამასოფლის სულზე თითქოს არ გაემარჯოს, ნუ გეშინიათ მე მიძლევიას ეს სოფელი, თითქოს ეს არ მომხდარიოს. და თითქოს აი ამ სიხარულის განცდა არ ქონოდეს ჩვენ აღდგომა ღამეს და ეს არ გვიხაროთ. ჩვენ გვიხაროდა ის, რამაც გაიმარჯვა ამასოფლის სულზე და სატანაზე და
გამარჯვებული ხედართ მთავრის ხედარი შეიძლება მეორე დღეს ძრწოდეს დამარცხებული სულის და დამარცხებული სატანის წინაშე. Მაგრამ ჩვენ ვწით, ეს რას ნიშნავს? Კითხვის ნიშანი. Პასუხი ეგება თქვენთვის მომინდვია და ჩემთვისაც, მაგრამ ეს ფაქტი. Ჩვენ არ ვარგივართ, არ ვართ ისეთები, როგორც აღდგომა აღამეს ვიყავ. Ქრისტე აღსდგა. Და ჩვენ შესაბამისად უნდა ვცხოვრობდეთ და ვიქცეობდეთ. Ან არ აღსდგა და ასევე შესაბამისად უნდა ვცხოვრობდეთ და ვიქცეობდეთ. Ესე იგი, ან აღსდგა და შესაბამისად ვცხოვრობდეთ, ან არ აღსდგა, არ აღმდგარა, როგორც პავლე მოციქული ამბობს და მაშინ ჩვენ ყველაზე საცოდავი ადამიანები ვართ, შესაბამისად ვცხოვრობდეთ. Ადამიანის აკრულგონება სურს, რომ არც წვადი დაწვარს და არც ჩამფური და რაღაც შუალედურად იცხოვროს. Აი ჩვენ ვართ ესე. Ესე ვართ. Არ გამოვა. Ან აღსდგა, ან არ აღსდგა. Მესამე ვარიანტი არ დაგვიტოვა. Როგორც კი ეცდები მესამე ვარიანტში და ჩადგე, იმწამსო იქ ახარ, სადაც არ აღსდგა. Ანუ შენთვის აღდგომა არ მომხდარა. ხოლო თუ შენ უერთგულებ უფალს, მაშინ შენთვის აღსდგა. Და მაშინ შენთვის აღდგომის დღესასწაული იქნება 365 დღე წელიწადში. 4 წელიწადში ერთხელ 366 დღე. მაინც არ გამოგვჩეს ყოველ შემთხვევაში. Აი ჩვენი პრობლემა ეს არის. ჩვენ ვკითხულობთ ხოლმე ეკლესიის ისტორიას და ძველი ქრისტიანების ისტორიას ვხედავთ. Და რადგვინა ძველი ახალი ნახოთ, აგე რა წმინდა მამა გაბრიელი. ნახოთ მის ცხოვრება წავიკითხოთ. Რა უსუსური ადამიანი, რომელიც მამა გაბრიელს განეკითხავს ხოლმე მეცინება. იმიტომ რომ რაიოლია, ხო? ესე იგი, წითელ ხალიჩებზე დავდივართ ჩვენ დღევანდელი უღდლები მეტნაკლებად მაინც. ყოველ შემთხვევაში ტაძრებში მაინც გვიგებენ. Და ზოგ შემთხვევაში ჩვენს ქვეყანას, ფათაშორის არცად ისე როგორც საქართველოში პატივს საქართველოში რო პატივს ცემენ სასულიერო პირს, ისე არცად არ ცემენ. Და თუ ჩვენ არ მოგწონს ჩვენი ერის დამოკიდებულება ეკლესიის მიმართ, წარმოგიდგენიათ სხვაგან რა იქნება. Არსად არ მიგძვნია, მე სატყოფილი ვარ, ესე კაცმა რო თქვას ბევრ ადგილას, მაგრამ სადაც ყოფილი ვარ, მართლმადიდებულ ქვეყნებს გულისხმობ, საქართველოში რო პატივს მიაგებენ სასულიერო პირს, არა ეკლესიური ადამიანებს გულისხმობ, ახლა თავისთავად ხედავ. ისე არსად ესეთი რამე არ ხდება. Აი დღეს ესე წითელ ხალიჩებზე მოსიარულე სასულიერო პირი განეკითხავს მამა გაბრიელს, რომელსაც არ ქონდა ადგილი, სადაც თავს მოიდრეკდა. Და ხშირად მისი სახლი სასაფლაო იყო, მისი საჭმელი ნაგავ საყრელზე იშოვებოდა. Და გმირი იყო ისეთი, რომელი გმირობის მაგალითებსაც იშვიათად თუ იპოვით თვით ეკლესიის ისტორიაშიც კი. ძველი ქრისტიანები და თანამედროვენიც, რომლებიც ძველი სულით არიან, თავის რწმენას იმდენად გარეგანი რელიგიურობით კი არ ადასტურებდნენ. Არა. არამედ მოწმობით, მოწმობიდან მოდის. მოწმობით იმ განსაცვიფრებელი სიკეთისა და სიხარულისა და ბედნიერებისა, რასაც ღმერთის ჩვენთან მოსვლა და აღდგომა ქვია. აი ეს არის არსი ქრისტიანობისა. შენ თუ ქრისტიანი ხარ, შენ შენიც ეკლესიურობაზე იოლი რა. რა არის ეკლესიურობა? შეიძლება ის ადამიანი, რომელიც ეკლესიურად არ ცხოვრობს, შეიძლება ჩვენ აღმოთ ჩვენზე უკეთესი იყოს იმითაც, რომ ის ვერ პოულობს თავის თავში ცოცხალ რწმენას, თulis რომ არ არის საჭირო ეს გარეგანი მსახურება და უარყოფს ამას. ხოლო რა შემთხვევაში ეს ჩვენზე უკეთეს? როცა ჩვენ ამ გარეგანს აღვასრულებ და შინაგანი არა გვაქვს და რაც თავარი არც კი ვეძიებთ მას. ხოლო აი ნამდვილი წმინდანები და მამა გაბრიელის მაგალითი ერთ-ერთია. სწორედ ისეთები იყვნენ, რომ მათთვის ეს გარეგანი კი არ იყო მთავარი, მაგრამ არც უარყოფდნენ, უბრალოდ მთავარი არ იყო. არაბეთ კიდევ ვიმეორებ, მთავარი იყო მოწმობა და მოწმება იმ განსაცვიფრებელი გონებისათვის მიუწვდომელი სიკეთისა, სიხარულისა და ბედნიერებისა, რასაც ღმერთის ჩვენთან მოსვლა და აღდგომა ქვია. ანუ აი ამ მოწმობით ისინი იყვნენ ნათელი ამა სოფლისა.
ისინი აი ამ დგომარეობით ინარჩუნებდნენ აღდგომის სიხარულს, ასაც ჩვენ პირველსავე დღესვე ვკარგავთ ხოლმე ხშირად. ისე ჯერ არ მოსულა ჩემთან. Мамакаци давтверио. Ეს მაგარი მიღწე პირველი შემთხვევა სხვათაშორის ამრელში, როცა შეიძლება მემალებია, ნახოთ გამოჩდებიან ელენა. Პირველი შემთხვევა მაქვს ჯერჯერობით. Ну, შაბათი იყო აგერ ახსარებები, სამშაბათს მივიღე ახსარებები. Აი ნახოთ ახლა რა იქნება. Სამშაბათს მივიღე, ხო, ну, როცა მივიღე, მოკლედ. Შაბათს ხომ მივიღე. Იქითაც ნახოთ. Და თუ ესე მოხდა და კი არ მემალებიან, არამედ მართლაც არ არსებობენ. Ეს სერიოზული მიღწევა ჩვენი სამრევლო ცხოვრების, სულიერი ცხოვრებისა ჩვენს მრევლში და მე ყოველას გილოცავ და რა თქმა უნდა პირველში ჩემ თავს ულოცავ და მოძღვრებს ულოცავ ჩვენსას. აი როცა ადამიანს ეს მოწმობა აქვს შინაგანი, როცა ეს ნათელი აქვს, რომელთაც ის თელსამყარო, რომელსაც მას ძალუც რომ გაანათლოს მთელი სამყარო, იყავით ნათელი ამას სოფლისა, როცა მას აქვს უნარი გადაარჩინოს დამყაყებას და სულიერ გააღწნას და განადგურებას ეს სამყარო, იყავთ მარილი ამას სოფლისა. Როცა აი რა შემთხვევაში, როცა მას ეს მოწმობა აქვს, მოწმობა უფლის ჩვენთან მოსულისა და აღდგომისა, როცა აი თქვა მე ჩემ თავშვინა ვატარებდე, ღმერთი არის უკვე ეს ერთი პირობა, რომ სიხარულს ვაფქვევდე ჩვენს გულებში. მეორე ის რომ ჩვენთან მოვიდა ეს მესამე, რომ ის მას ჩვენ ისე უყვარვართ, რომ ჩვენთვის მოკვდა და ასევე ის რომ ის აღსდგა და ამაღლდა ზეცა და არ დაგვიტოვა, არ დაგვტოვა ჩვენ, მაგრამ თქვენთანა ვარ დაგვიბარა. ანუ აი ეს განცდა იმდენად ძლიერი უნდა იყოს და მე უნდა ვგრძნობდე, რომ ამის გარეშე მე როგორც ადამიანი არ ვარსებო. Amis garașe mea var fiziologie ruiar arseba anu tschove. Amasina tu curebdi, tana bădurove tschoschali mecniere biarian, ziritadat utschoeli mecniere bi, cumen, europele bi, americele bi, ziritadat, Nobelis premiis laureate bi, da, matan video da jurnalisti da echit hebodar cmenișe sahib. Da, isini, amak atatschade, din ruarțamt. Da, ratvale bi condat. Უკეთეს შემთხვევაში ჩამქრალი, ხოლო უარეს შემთხვევაში დემონური სიამაყით აღსავს. საცოდავი და უბადრუკი ადამიანი. Რა საშინელება. Და ამ დროს ისე მოიძებნება ინტერნეტის საოცარი საშუალება ამხრივ, მოძებნი თანამედროვე, თითქმის ჩვენი თანამედროვე, ფეგარანს გითხარით, მოღვაწეების ვიდეო მასალას, ასევე რომლებიც სადაც საუბრობენ და რა საოცრება, თვალს ვერ მოწყვეთ, როგორც მოგუღუნე პატარა ბავშვს ვერ მოწყვეთ თვალს, სიწმინდისა გამო, ისე ვერ მოწყვეთ. ესეთ ადამიანის კიდე უფრო მეტათაც, იმიტომ რომ მოგუღუნე ბავშვი, ეს სიწმინდი არა ბუნებითი, არამედ პიროვნული უმანკოებიდან გამომდინარეა, ხოლო ასეთ მოღვაწეში თითქმის უკვე ბუნებითიცაა, იმიტომ რომ ის თავისი ღვაწლით განწმენს თავის ბუნებას და თითქმის განღმრთობილები არიან ეს ადამიანები. თითქოს ქრისტეს უყურებ, როცა მათ ხედა. ბავშვებზე უფრო სუფთები და წმინდანები არიან და შეადარე ნობელის პრემიის ლაურეატებს. და აი ეს მოწმობა, რომ ღმერთი არის, ის ჩვენთან ადამიანად მოვიდა და აღსდგა მკვდრეთით, იმდენად ძლიერი უნდა იყოს ეს განცდა, იმდენად ძლიერი უნდა იყოს ჩვენში, რომ თუ ჩვენში ესეთი განცდა იქნება, ერთი ადამიანიც რომ იყოს ესეთი მთელ სამყაროში, რომელსაც ესეთი განცდა ძალიან ძლიერ ეკნება, მას შეუძლია მთელ სამყაროს აღუდგეს წინ და ახაროს. აღუდგეს ას ნიშნავს, აღუდგეს წინ მის უღმრთოვებას და მთელ სამყაროს ქრისტეს აღდგომა ახაროს და განათლოს, განანათლოს. აი წმინდა სერაფიმე საროველი ამბობს, ხო? შენ თუ ცხონდები, შენს გარშემო ათასები ცხონდებიან. წმინდა იოანე ოქროპირი ამბობს, ერთ მართალ ადამიანს მთელი ქალაქის გადარჩენა შეუძლია. ეს არ არის ცარიელი სიტყვები, ეს არ არის რაღაც სახითი მეტყველება. არა, ეს ნამდვილია, რეალობა, ეს შესაძლებელი. ამის მაგალითები წმინდანი ნუ ავიღოთ. ასურელი მამები ავიღოთ. ხირათ მიგვქვავს ისეთი ცეცხლი და ანთეს დღემდე ანთია. რა მადლი მოიტანეს, წარმოიდგინე.
ესეთი მამები გადიოდნენ. Mati misionerobar, auznauri iqo, nakhet. Gasagebia ro mashin mterits ver khadagebda, tvkat, aseti socialuri kselebit. Imdo mterits ese datsanqalebda da eshmaki sitqobs isroda. Mara qolas shemtkhovashi, mati khshirat, mati misionerobar rogori iqo, sadgats udabnoshi qolas gaekseoden, qatshul mati tkos aritsoda sadgats iqne. Da iseti madli grovdeboda, sadats is moghvatseobda, imto ro adgili ki ar ganzmets adamia, cho ro guqvars kholme, tsminda adgilebis molosov gaviçqdeba ra, rom adamiani ganzmens adgils da tu shenshi ar ari madzieblobo ghtisa, tu gina qoveldge tsminda adgilebze iar, adgilebshi iar, arapis momtsemi ar ikneb. Da tu tsminda adgilebshi tskhoroben tsminda adamenebi, adamianebi pirveli khshi is adamianebi unda movzebnot, imto ro matshi aghdgomis sikharuli tsotskhobs. Da gavidoden Tot așa de gata, măcoboda, Israel mesegiez madli, romelit grăudeboda, imadgilas, titko saix neboda, sada se sada mieni, tavi su izidga, tavi su de psiroda, da locilobda. Am gahsnil cas, da am madls, mizidulobi zala, este zilieri conoro, a de mieni bi, schoda sam hrdar, modi odenda, cuidrdeboda, nigda e seiku neboda, n-am duli monastreb. Ola monastere, didi e si așa cum e. Dar apoi când jertca de la vida, mereșe vide, dar n-a xotra gamogui, a gebera am gamogui vite. Ca să gebi, adres cu axara gua, ca bararia, neseti, adam e nebimagram. N-am duli monastere, isei cum nebut. Dar eset adam e as, eu gros githari, telisam, aros ganat le bazaluz, da. Esimas nișna s-o titoli, ce-n tagani, pasuhis gablobis quest gas. Radgan ce-n ahd gomas gaviharoda. Radgan ce-n isitwebi. Armat camulia, dar radgan, ce nici situa bisatuis, pasuhis gebelni, vart, hutis cinaș. Amitom nu picrop, trovai, kada va erti dre ori, dre samit, kada va itom cara perida, ce nici gvizelia gularhena tuis horot, ar se ile baes, ce unda vecadot, is siharuli adgomi sa șevin arciunot, da mi șen arciune bis sa șuale bebi da codne arsebops, da sunt la vachetot. Imitoroesc, Eșmartat aghzga da Kristi aghdga, ce unda gavitanot garet da khalks vachonot upirules qovlisa chveni tskhovrebis tsesvit, chveni tvalebit, chveni gamokhedvit, chveni dautevneli sikharulit da chveni adamianebisadmi, ragats utsnauri gansakutrebuli siqvarulit, romelis sheleba gauqurdet kideva, tsotsa chven shurs ar viziet, tsotsa chven khshira chegulia meore loqami ushvirot, tsotsa chven Vitvirtavt mat uzlurebas, mat sipitshes, mat gautanlobas, mat gulgrilobas, ugulobas, vitvirtavt. Da, ghmerti ekha, Toma Mociculma, dghes Toma Mociculis khneba da. Chen khirad vitkvabs, utsmono Toma es pirobitat natkvamia, utsmono Tu e arisis urcmono, adgan upalia se uzodebs, ara im gagebit ateisti rua urcmono, dar arapris arcams. Aramet im gagebit, rom mas, moetkhoveboda etkva is rats tkva da meri agar iqo urcmono, da man ratkva chven zalyan kargat guaxsus. Upali chemi, da ghmerti chemi, upali nishnavs am shemtkhovashi Chems mepes, chems mepes romelsats me vemorchilebi, da visats me vemorchilebi, Khristes, is ghmertia, is vinme ki ar aris, is vinme batoni ki ar aris, imakhla is ghmertia samqaroshi mokmedia, ai ak ai ese aghiarebs Toma Mociculi Khristes ghmertkatsobas, es aghiareba Toma Mociculisa qolaze aghmatebuli aghiareba იქ მოციქულთაგან რამდენიმე აღიარება პეტრესი მანამდე ნათანაელის დღეს რომელიც ამოვიკითხეთ ნათანაელის შემდეგ პეტრესი და ყველაზე აღმატებული თომა მოციქულის აღსარება უფალი და ღმერთი სადაც ის ერთდროულად მას აღიარებს როგორც ადამიანს რომელსაც როგორც მეფეს ემორჩილება რომელიც ამავე დროს არის ღმერთი სამყაროს შემოქმედი და აი მაგრამ აი ეს აღსარებლობა რომელიც უკვე თომა მოციქულს აღარ ხდის ურწმუნოს. Რა აღსარებლობაა და საიდან ჩდება და როგორ მოხდა ეს ყველაფერი საერთოდ. Მანამდე ერთი რამე უნდა ეთქვას, რომ თომა მოციქული ნახეთ როგორი მაძიებელია. ყველა მნახა. ყოველთვის აღმდგარი მაცხოვარი და მას არ უნახავს. მას ეს აწუხებს, მას მაძიებლობა მასგან არ ჯერა თავისი მეგობრების.
მოციქულების. Ის განაერთგული არ არის უფლის ეს ერთ-ერთი ყველაზე გულმხურვალე მოწაფეა ქრისტეს მოწაფეთა შორის, რომელიც მზად არის მისთვის თავი გაწიროს. Თუმცა რა თქმა უნდა, იოანეს გარდა არავინ არ დარჩა გოლგოთაზე, მაგრამ ნუ განვიკითხავთ თომას სხვა მოციქულებთან ერთად, ადამიანური სისუსტე იმდენად ძლიერი ფენომენია ჩვენში, რომ არ შეიძლება ადამიანის განკითხვა მაშინ, როცა მას ეს შინია. Ეს შიში ხანდახან ცნობიერიც კი არ არის, ქვეცნობიერია. Მითუმეტეს, როცა ვერ გაიგეს რა ხდებოდა, ყოვლის შემძლე, მათთვის ყოვლის შემძლეა უფალისად რაღაცებს ხედავენ და უცებ ესე იჭერენ და მიყავთ. Მანამდე მე ვარო და ყველა დაემხობა და ვერ ეკარებიან და უცებ იჭერენ და მიყავთ. მათი ცნობიერება ვერ უძლებს ამას, ვერ იგებენ რასთან აქვთ საქმე. Და ეს შიშიც უკონტროლო ამიტომ არის. Მაგრამ ისე ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე გულმხურვალეა. Სიკვდილს არ ერიდება უფლის სიყვარულისათვის ისეთი მოციქული. Მაგრამ მას უნდა რომ მასაც შეახოს ხელი ბუნებრივია, ჩვენ ვართ ასეთი მაძიებლები. Აი გავიდა ერთი კვირა, ჩვენ ვამბობდით ქრისტე აღდგა, ჭეშმარიტად აღდგა და გვწამდა იმიტომ რომ გვიხაროდა და ჩვენი რწმენის დასტური ის სიხარულიყო, რომელიც ქოცნობიერს ჩვენთან იყო. Გავიდა ერთი კვირა, რომელმა ჩვენთაგანმა შეინარჩუნა ის გულმხურვალეა. Და თუ ვერ შეინარჩუნე, განა არ გჭირდება რომ თომასავით ეძებო, კვლავ ეძებო. Და რომელი ჩვენთაგანი ეძებდა და ვეძებდით ყოველდილა საღამოს, ღამე ვეძებდით უფალო იესო ქრისტე, შემიწყალე მე ვეძებდით. ყოველთვის აღვდგარ მაცხოვარს ჩვენ შიგნით, იმ განცდას ვცდილობდით რომ ეს განცდა ქონოდა ისე. Აი თომა მოციქული ეძებს, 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 ეძებს და ამბობს სიტყვებს რომ თუ მე ხელს არ შევახებ, თუ მჭრილობებში თვით არ ჩავყობ, არ ვიხილავ, არ მწამს. თომა მოციქული მარტოდ გძნობს თავს. თომა მოციქული ეულია, იმიტომ რომ ყველა მიხილა უხარია, მე არ მიხილავს, მე მიყვარს, ეგება ყველაზე მეტათაც. სათვიყავი ყოველთვის თავი გამაწირა ამისთვის და მე ვერ ვნახულობ. მაგრამ მე ჩემი გულის ტკივილს ხმამაღლა ვამბობ, მე წმინდა ხელი შევახო. თქვენ ნახეთ როგორ ჭამდა კიდევაც და მე წმინდა ხელი შევახო. გახსოვთ როცა დღევანდელ დღეს უფალი კვლავ დახშულ კარებში შედის და ეცხადება, რითი იწყებს უფალი საუბარს? უფალი საუბარს იწყებს თომა მოციქულის იმ სიტყვებით, რა სიტყვებსაც თომა მოციქული ამბობდა, სადაც უფალი არ იყო. თავის ტკივილს ამბობდა, მე მინდა ეს. და უფალი ხარ არის. და თომა მოციქული ამბობს და რომ არ არის უფალი, უფრო სწორად რომ ვერ გძნობს უფალს თომა მოციქული, იმიტომ ამბობს ამას. ანუ ის ეძებს, იმას ტკივა, ის ლოცულობს. და საოცარ ის არის რომ უფალი როგორც კი შედის, უფალი როგორც კი შედის, რატო არის ხმაური გარეთ? ქრისტეს არიან მოსულები. უფალი როგორც კი შედის იმწამსვე, ეუნ ამბობს იმ სიტყვებს, იმეორებს იმ სიტყვებს, რასაც თომა მოციქული ლოცულობს, უბრალოდ იგივეს იმეორებს. Da, ამით იცით რას ეუნება თომას? თომა, შენ როცა გეგონა რომ მე შენთან არ ვიყავი, შენ როცა ვერ მხედავდი და ვერ მგრძნობდი, და როცა გეგონა რომ მე მიგატოვე სინამდვილეში, მაშინაც შენთან ვიყავი და შენი ყოველი სიტყვა და გულის ამოხვრა მესმოდა. Და ეს თითოეული ჩვენთაგანისათვის ნუგეშია, როცა შენ გონია რომ ღმერთისაგან მიტოვებული ხარ და მას შენი არ ესმის, შენ მისი არ გესმის, ვერ გზნობ, ვერ განიცდი და მიტოვებული ხარ, არ არის ეს. იცოდე რომ ადამიანად მოსული ღმერთი, ყოველთვის და ამდგარი და მარჯვენით მამისა მჯდომარე, ყოველთვის ისმენს შენ სიტყვებს. ყოველი შენი ამოხრა გულისა და გულის ტკივილი იცის. არ დაუტოვები ხარ. და დადგება დრო, როცა შენ იხილავ მას შენი გულის თვალით და გაგძნობინებს, რომ ყოველთვის შენთან იყო. ამას მოთმინება ჭირდება. ამას მოთმინება ჭირდება. Შეიძლება ასე ითქვას, დღეს მერვე დღე აღდგომიდან და მერვე დღის მოთმინება და მერვე დღე მარადისობა, ანუ ამას ჭირდება მოთმინება არამქვეყნიური, მარადიული, შფოთისაგან დაცლილი, ძლიერი რწმენით და იმ ერთგვარი სულიერი აღტკინებით, რომ მხოლოდ ეს გინდა. ყოველთვის აღდგარი მაცხოვარი და სხვა არაფერი. და ყოველივე მოგეცემა, როგორც უფალი გვასწავლის. თომასთან კიდევ ერთი ნიუანსია ძალიან საინტერესო. გახსოვთ, ესე იგი იმ სიტყვებს ეუნება, რა სიტყვებითაც თომა მოციქული წუხს და ლოცულობს, შეიძლება ასე ითქვას, და აძლევს უფლებას,
რომ თობა მოციქული მივიდეს და ხელი შეახოს. Anu, კვდრეთით აღდგომაში დარწმუნდეს ხელი შეხებით. Მაგრამ ნახეთ სახარებაში, ხო გახსოვთ, თობა მოციქული ქარჩა, რომ ხელი თეხება. Ეს არის საოცრება. Ეს ხო ხვდებით, რომ წმინდა წერილში შემთხვევით ძიმეც კი არ არის დასმული. Ეს ღვთისმსულიერი წიგნია, რომელიც მადლით სუნთქავს. Da, ეს ადგილი რომ იქ არ ჩანს, რომ თომა მოციქული მივარდა და აბა ხელი შეახო. ხო არ მეჩვენება? Არა, ესეთ რამეს არ აკეთებს თომა მოციქული. თომა მოციქული დაემხობა, ეგრევე და დამხობა არ წერია, მაგრამ ეს შინაგანად ის დაემხობა. Იქ არ ჩანს დაემხობა, არ დაემხობა, მაგრამ შინაგანად ხომ ეს არის უფალი ჩემი და ღმერთი ჩემი. რატომ არ შეახო თომა მოციქულმა ხელი? რა იყო ამის მიზეზი? Და ამას მთელი კვირა ამას ნატრულობდა და სანამ ხელს არ შევახებო, არ ვირწმუნებო, რა მოხდა? თომა მოციქული უფალი რო შედის და იგივე სიტყვებს უმეორებს. Anu აჩვენებს რომ მე შენი გულის ყოველ კუნჭულში რა ხდება, ყველაფერი ტკივილი ვიცი და ვინ იცის ის ინტონაციას, რასაც როგორც უფალი ეტყო და ის ინტონაციას ბევრი რამის მთქმელი იქნებოდა თომასთვის. Თომა მოციქული დაარწმუნა იცით რაში? Რომ ქრისტე არის ღმერთი. Იმიტომ ამბობს ღმერთი ჩემი, ქრისტე არის ღმერთი. Anu თომა მოციქული დაარწმუნდა, როგორც ნათანაელი დღეს სახარებაში რომ მოვიკითხეთ, ლეხსა ქვეშა გიხილეო და ესე იგი რა დაემართება ნათანაელს, იმიტომ რომ ლეხვის ქვეშა რო იდა ნათანაელი და მისი გული ღმერთს ეძებდა და ღმერთით გამთვარი იყო, ეს ღმერთის გარდა არავინ იცოდა და ამ დროს ქრისტეუნება გიხილეო და ესე იგი რა გამოდის? Ღმან იესო მიცის ის, რაც ღმერთმა იცის და მე ვიცი მხოლოდ საიდან, თუ არა ის რომ ის. Და აი თომა მოციქული როგორც კი უფალი ამ სიტყვებს მისავე სიტყვებით დაელაპარაკება, მიხვდება ის, რაც ბოლომდე გაცნობიერებული არც ერთ მოციქულს და ღვთისმშობელსაც კი არ ქონდა. Ანუ რას ნიშნავდა ეს ღმერთი ბოლომდე გაცნობიერებული ხო არ იყო? ეს ნელ-ნელა ხდებოდა მათში ეს გაცნობიერება და მიხვდება რომ ის წინაშე ღმერთი დგას. და რადგან მის წინაშე ღმერთი დგას, ღმერთი თუ დგას, აღდგომა უბრალოდ ნაყოფია ღმერთის ყოვლის შემძლეობისა. რაღა პრობლემაა მერე? Რა არის პრობლემა? ურწმუნოებისა, ურწმუნოების პრობლემა ისაა რომ არ წამს რომ ღმერთია თორე. რომ წამდეს, რაღა პრობლემა? ამიტომ როგორც კი ის ირწმუნებს, როგორც კი მისი გული ეტყვის ღმერთია, დაემხობა უფალი ჩემი და ღმერთი ჩემი. უფალი იმიტომ რომ ხედავ და ვიცი რომ შემილია შეგეხო და ჩემი მოძღვარი ხარ და ღმერთი იმიტომ რომ გულმა მითხრა რომ შენ ღმერთი ხარ. და აი აქ ჩანს რომ რწმენა ქრისტეს ღვთაებრიობისადმი არის ჩვენი სარწმუნოების ქვაკუთხედი, იმიტომ რომ აქედან გამომდინარეა მე ყველაფერი, რომ ის იშვა, რომ ის აღდგა, რომ ის ამაღლდა. და ეს ნიშნავს იმას, რომ შენ რო ეზიარები და ვის ეზიარები და რას ეზიარები? შენ ღმერთს ეზიარები, ღმერთს ეზიარები. კვდართით აღდგარ მაცხოვრის ხორცს და სისხლს, რომელიც ზის მარჯვნით მამისა, რომელიც არის განხთობილი, რომელიც არის უკვდავების წყარო, მას ეზიარები, გესმით? ღმერთს ეზიარები, ღმერთს ეზიარები. მერე მოდი ხარ და ეჭვები დამძიმებული რწმენაში ეჭვები და შენ მას ჭამ და სვა. და მე გახსოვთ უფლის სიტყვები. გიხილავდა წამს. ნეტარია ის, ვისაც არ უხილავდა ვრწმენე. ამას იცით ვის ეუნება? თომას ეს აღარ ჭირდება. თომას ეუნება, გასაგებია თომას წინ დგას. ნეტარია ის, ვისაც არ უხილავდა ვრწმენე. გასაგებია თომას ესა უბრება, მაგრამ თომას რაღაში ჭირდება. ამას შენ გეუნება. და კიდევ შენ. Და მე და ჩვენ გვეუნება. 2000 წელი ეს ხმა ისმის, ამას მე მეუნება. შენ უფრო ნეტარი ხარ თეოდორე, იმიტომ რომ არ გიხილავდა წამს. და თუ არ აქწამს, აქ რა მოგიყვანა შენ დალოცვილო? იმიტომ მოხვედი რომ წამს. და თუ წამს, ეს რწმენა როგორ არის იცით? სიყვარულივით არის. აი ბიჭი რო გოგო შეიყვარებს, ნუ გოგოს რო არაწმოდ გოგორობით შეიყვარებს და მერე დაქორწინდებიან და გადის წლები, 1 წელი, 2, 5, 10, 15, 20, 25 და ჩვენ ვიცით რა გამოცდებს გადის ეს სიყვარული და რა ღვაწლი ჭირდება ადამიანს,
romis scrznoba, romelic gul suprialeb da, guli mizdioda da, ce-o mițit, ce-o clasica și rogurtiro den da, guli culcasule biațemo den, ce-o nigmirebi, sicuarul izgamo, rogurtzenelia misi șenarciuneba, hopit hovel driurobași. Rato, emitorul, sicuarul izgamena savitari, isari saciucari, hutisa, dar roca gaciuca gamertama. Ce nici, ce veram ver getchmis ima, veram ver da gimki se tot sicuarul iar arsebos, ce nici, ce nu arsebos. Magram, ai misi ce nărciuneba, talian di dihvat li ce degat ce eleba mohtez. Mindanom moțamenu ugalot, moțameps, da vaxene, moțameps, ciuristeris, saidum lobis, axrulebisas. Amitom, ai rogurt samșem trovașia, sicuarul imbogeța, mugețat, da corț indit, magram ehla isodet, didi hoac, ale tu nașei narciunotis, israt, mugețat, isu nașei narciunotis, aramarta șei narciunotis, aramarta axardut, esia zustat, sarc monoeba, mugeța, magram ehla didi hoac, ale tu debarom, șei narciunotis, da axardut, da, gmertam de mitan. Da, rodesat se schorob, șenim netareba, șomel sa zahdgomis azganit stidi. Da netarari iso iso visats aruhila odam vrcamene anu es qolas chven guak es chven gveuneba amas matskhovari da utseb gaxsendeba ro am netarebas ro vergznob khshirat da zalian khshirat da tu sul veragznob marto aghdgomis gamas igrzeni ai tsminda egnate brianchanov eset rames ambobs rom am netarebis ganutsdeloba რომ ღმერთი შენთან არის, ყოველთვის თანამდგარი, თუ ამ ნეტარებას ვერ განიცდი, სულ და სულ. მარადის გიხაროდნენ, პავლე მოციქული ამბობს. მე მესმის ეს იდეალს გთავაზობთ. მე მესმის, რომ იდეალს გთავაზობთ, განა არ მესმის. მაგრამ ეს იდეალიზმი და ეს მაქსიმალიზმი მოთხოვნა არის წმინდა წერილის. იქ სადაც ქრისტიანობა და მთელი ეს სამყარო ყოფითი ცხოვრებაც და ქრისტიანობაც მაქსიმალიზმს უარყოფს და ყოველთვის გვეუბნება იგივე ქრისტიანობა რომ ოქროშუალედი კონდეს ეს ეხება მხოლოდ გარეგან ღვაწლს და ჩვენს ყოფით ცხოვრებას მაგრამ ჩვენს პიროვნულ არჩევანში და ჩვენს სურვილში შუალედი არ არსებობს მაქსიმალიზმი მოითხოვება იყავით სრულყოფილი ვითარცა ღმერთია სრულყოფილი მობაძავ ჩემ და იქმნით ვითარცა მე ქრისტეს და სხვა მრავალი ასეთი ადგილი რომელიც არ გვაძლევს საშუალებას რომ მაქსიმალურად არ ვეძებოთ ღმერთი მაქსიმალურად მისკენ არ ვისწრაფოდეთ და აი ამ ნეტარების განუცდელობა როცა აი ამ ნეტარებას მარადის გიხაროდნენ ეს მაქსიმალიზმია მარადის გიხარ მოუკლებლი ვილოცვიდეთ სულით მდუღარენი იყვნით ეს ყველაფერი მაქსიმალიზმია აი ამის განუცდელობა როგორც წმინდა ეგნატე ბრიანჩანოვი ამბობს ჩვენი მხრიდანო ნახეთ რას ამბობს ჩვენი მხრიდან ეს რწმენის უარყოფა ანუ ვისაც ეს მაქსიმალიზმი არ აქვს მოწოდების სიმაღლეზე ის რწმენას უარყოფს იმიტომ რომ ის რაც მისცა ღმერთმა იმას აი როგორც შეგიყვარდა დაქორწინდი და ცოტახანში აი ესე აგდებულად ექცევი ცოლს ესე იგი შენ უარყოფი სიყვარულს რომელიც ღმერთმა გაჩუქა ამაზე პასუხს აგდო ანუ ეს არის რწმენის უარყოფა და წმინდა ეგნატე ბრიანჩენოვი იმასაც ამბობს რომ შედეგი რისი შედეგია ეს ესეთი უარყოფა. იგი ესე ამბობს, ეს არის ქრისტიანული მოძღვრება, რომ არ გაინტერესებს, დაუინტერესებლობა ქრისტიანული მოძღვრების. მრავალი მათგანი, განსაკუთრებულად ის ადამიანები, რომელსაც მე პირველად ვიცნობ და პირველად ვესაუბრები. წმინდა წერილს კითხულობ, ვეკითხები, არა. თუ მე უხსნი, როგორ ვის ეზიარები? და როგორ შეიძლება ეზიარებოდე მას, ვინც არის, ვისაც არ იცნობ და არც კი გაინტერესებს ვინ არის. სახარება კიდევ ვიმეორე. ძველ ქართულად, რომელიც სულს გთავაზობს და არა მარტო სიტყვას, არამედ სულს. თანამედროვე ქართულად სახარება მხოლოდ სიტყვას გთავაზობს, ეს არის ვერბალური ინფორმაცია. და უპირველეს ყოვლისა სახარება არის ვერბალურიც არის, მაგრამ უპირველეს ყოვლისა ის სულის ინფორმაცია, წმინდა გარდამოცემა, მადლის მიერი ძველ ქართულად. კი, შეიძლება ძველ ბერძნულად გება, ძველ სლავურად, მაგრამ რადგან ჩვენ მარტო ძველი ქართული ვიცით, ანუ იმ ენაზეც, რომლებზე ენაზეც წმინდანები წერდნენ ან თარგმნიდნენ. თარგმანი იგივე ორიგინალია. ორიგინალი გიორგი მთაწმინდელის თარგმნილი სახარება და ექვთიმე მთაწმინდელის, ანუ სახარება 60 ქულო ფსალმუნები იგივე ორიგინალია, სულით. მართალია ვერბალურ ნაწილში პატარა განსხვავებები ორიგინალისაგან იქნება, ბუნებრივიც არის თარგმანი ცოტათი განსხვავდება, მაგრამ სულით აბსოლუტურად იგივეა. ამიტომ როგორ შეიძლება, რომ
ar șehuidi am sursi da Christes zieba ar gindodes da ar gainteresodes vinari da rogoria iki. Amitom ese gi dauinteresebloba kristianuli mozgrobit agar laparakop tsminda mamebze mat gamotstilebaze asketur gvatsalze. Da aseve ghmertis zieba chveni kmediti gvatlit asas gonieri lotsva kvia. Chagmaveba kvia. Dainteresebba kvia. Da ase shemde razat chven khshirat saobrobt khome. Ai es rotsa ara aks adamians. Adamians adameni uarqops rtsmenas da amis naqopat igebs. Netarebis ganutsdelobas, ver ganitsdis netarebas sulier tskhorebashi, amiton mas aks chamkhrali tvaleb. Aro kharie sul. Es qolaperi imto gitkharit, rom chven aghdgumis sikharuli shevinarchunot. Da, ჩვენს გულზე ოქროს ასოებით ეწეროს თომამოციქულის ეს სიტყვები. Უფალი ჩემი და ღმერთი ჩემი. Და ყოფილიყოს ეს სიტყვები ჩვენი ცხოვრების საზრისი, მიზანი და არსი ჩვენი ცხოვრების, ჩვენი სუნთქვა და ჩვენი სიცოცხლე. Ამინ, მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი და სიყვარული ღვთისა და მამისა და ზიარება სული საწმინდისა იყოს თქვენ ყოველთა თანა. Amin.